მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგრჩეთ აი ასეთი თემატური გაშლები, დღის პროგნოზები და საჭირო ინფორმაციები, რომელსაც შეუძლია თქვენი დახმარება ყოველდღიურად. Დღეს მინდა შემოგთავაზოთ ასეთი ოშო წინ ტაროს გაშლა ასე თემაზე. დაბრუნდება ჩემი პარტნიორი? Ნახოთ, აბა რამდენად არსებობს პერსპექტივა, რომ დაბრუნდეს თქვენი პარტნიორი თქვენს ცხოვრებაში. Ან რა მოხდა, რომ წავიდა ის, ეს ურთიერთობა დაპაუზებულია, დასრულებულია თუ შესაძლებელია მისი გაგრძელება. Აბა ვნახოთ და რა უნდა მოიმოქმედოთ ამისათვის. Აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ამ ყველაფერს ოშო ძენ ტარო. Ვნახოთ, აბა რა პასუხი ექნება თქვენთვის. Ოშო ძენ ტაროს. დაბრუნდება თქვენი პარტნიორი? ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. Ამ სქემაზე იქნება განლაგებული 9 შეკითხვა. Ამ საკითხთან დაკავშირებით. Კარგად არჩეხოთ. Შეგახსენებთ, რომ ტარო მუშაობს ლატარიის პრინციპით. Აი ახლა ვინც აირჩია ეს ვიდეო თავისი თითით, ვინც დააწყაბა და აირჩია ეს ვიდეო, აი ამ დასათაურებით, ვისაც აინტერესებს აი ეს საკითხი, მისთვის არის ეს ინფორმაცია. Მაგრამ აქვე შეგახსენებთ, რომ რამდენადაც ეს გაშლა არის საჯარო, ამიტომ გარანტიას ვერ გაძლევთ, რომ ყველაზე რეზონირდება. გესმით? Თქვენ თვითონ შეხედავთ ახლა თქვენს არსებულ სიტუაციას, რამდენად მიესადაგება ეს ინფორმაცია, რასაც მოგაწოდებთ ახლა რამდენიმე წამში. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება რაღაცა ისეთი სიტყვა ვთქვა, ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს, რაღაცა ისეთი პროგნოზი იყოს, რომ გაგიპირდეთ და ძალიან დაგეხმაროთ აი ეს ინფორმაცია თქვენ. Კარგით, შევუდგეთ ახლა საქმეს. Ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. პირველი შეკითხვა, ეს არის, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ტარო? პირველი შეკითხვა ეს არის. მეორე შეკითხვა, როგორი იყო ადრე ეს ადამიანი? მისი გრძნობები თქვენს მიმართ, როგორი იყო ადრე? მესამე, როგორი იყო ბოლო პერიოდში მისი გრძნობები თქვენს მიმართ? მეოთხე, რამ განაპირობა მისი წასვლა თქვენგან? მეხუთე, სიტუაცია ან შეიძლება ადამიანიც, რომელმაც ხელი შეუშალა თქვენს ერთად ყოფნას. Შეიძლება ეს სიტუაცია იყოს, შეიძლება ეს ადამიანი, კონკრეტული ადამიანი იყოს და აი ამ სიტუაციამ თუ ამ ადამიანმა ხელი შეუშალა და არღვია თქვენი ურთიერთობა. Აბა საინტერესოა, რა პასუხი ექნება ამას ტაროს. მეექვსე შეკითხვა, მისი ფიქრები ეხლა თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ, რას ფიქრობს ეს პიროვნება თქვენზე ეხლა. მეშვიდე, მისი უკან დაბრუნების ნაბიჯები, როგორ ხედავს ამას ტარო? საინტერესოა, ხო? მისი უკან დაბრუნების ნაბიჯები, როგორ ხედავს ამას ტარო? მერვე, გასვლა თუ დარჩენა ამ ურთიერთობიდან? გასვლა თუ დარჩენა აი ამ ურთიერთობაში? ანუ გაუშვათ თუ იბრძოლოთ მისი დაბრუნებისთვის? აბა ვნახოთ, როგორი პასუხი აქვს ამასთან დაკავშირებით. და ბოლო, მეცხრე, ტაროს რჩევა თქვენთვის ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. Პირველი, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ტარო? თქვენი ურთიერთობა არის სრული სიგიჟე. რაღაცა დიდი მოთმინების შემდეგ, როიტყვენ გამოხეთქა აი ამ ენერგიამ, როგორც ვულკანი ამოხეთქავს ხოლმე, რაღაცა დაგროვილი ენერგია, რაც გამოიწვია აი იმ
situația rat șeikmna tkven șoris, rat țarmuișua tkven șoris. Meore, es gardauvali, rat mohta tkven surtir tobași. Meore, rugurii cu adre, inspirovne, pa mizic snobebit tkven smimart, rugur hedavs, amastarua, pa mnahot, rugur hedavs. Mizic snobebit tkven smimart. Tkvens mimart, misi grznobebi, icit rogori iqo, rom ai tkvens gareshe ver tsarmoedgina erti nabidits, rom gadaedga. Tkvens gareshe ver tsarmoedgina mas sund tkvats ki. Misi grznobebi ai aseti iqo, imdenat sensitivuri iqo, misi grznoba tkvens mimart. Sheilba itkvos, rom tkvens gareshe is tsudatats ki xteboda. Imdenat zlieri grznoba konda mas tkvens mimart. Mesame, rugur iqo bolo periodchi misi grznobebi. Ak achveneps aset arkans, es aris qvelaperi da araperi. Konkretulat informatsia ak archans. Aba vnakhot, shevekitkhot, chavekitkhot ekhla chven am arkans. Ra aks mkhedvelobashi qvelaperi da araperi. Ras unda nishnovdes es shekitkhvasdan dakavshirebit. Შეკითხვასთან დაკავშირებით, როგორი იყო ბოლო პერიოდში მისი გრძნობები თქვენს მიმართ? როგორი იყო მისი გრძნობები თქვენს მიმართ? ძალიან ცინიკური, რატომ შეიცვალა ასე? ცინიკური და დაძაბული, ციცით, დაძაბული იყო ბოლოს. რაღაცა ძალიან ცოტა სტრესულ მდგომარეობაში იმყოფებოდა. სტრესულ მდგომარეობაში და ცდილობდა, რომ განთავისუფლებულიყო რაღაც აი ამ გამუდმებული სტრესული სიტუაციიდან. თითქოს რაღაცა მობეზრების ამბავით ჩანს აქ ამ პიროვნებაში, ამ ურთიერთობის მიმართ რაღაცა მობეზრება. აბა ვნახოთ შემდეგ მეოთხე. მეოთხე, რამ განაპირობა მისი წასვლა თქვენგან? რამ განაპირობა? განაპირობა რაღაცა ძალებმა. Რაღაცა ძალებმა განაპირობეს. ეს ადამიანი ხიბლში იმყოფება. ის წინანდელი, ის პიროვნება აღარ არის. Რაღაცა სახე იცვალა თითქოს. სახე შეცვლილია ეს ადამიანი. Რაღაცა დროთა განმავლობაში ეს ადამიანი შეიცვალა. Აღარ არის ის მოსიყვარული, აბსოლუტურად აღარ არის. Ეხლა ეს არის რაღაცა დამოუკიდებელი პიროვნება, რომელსაც უნდა განთავისუფლება ამ ურთიერთობისაგან. Aba vnachot, rugur xedavs am pirovnebas tavisuplebis gzaze, ase vtkvat am urtiertobidan gan tavisuplebuls rugur xedavs, aba. Ot kbeba, kbeba tavisuplebit da miqveba tskhovrebis dinebas. Kargit, mekhute vnachot, aba, mekhute, situatsia an adamiani, romelmats kheli sheushala tkvens ertat qopnas. Situatsia. Situația შეიქმნა ისეთი, რომელმაც ხელი შეუკნა ამ სიტუაციას. Ადამიანი არა, სიტუაცია უფრო. Ეს სიტუაცია შექმნა ამ პიროვნებამ თვითონ. Მის გონებაში რაღაც არეულია ფიქრები. Მისი მენტალიტეტი რაღაცა ვეღარ არის ისეთი. Რაღაცა უსუფთაო გაუხდა მას, ქვეცნობიერი აზრები, გონება, რაღაცა დაუბინძურდა გონება, გესმით? სული დაუბინძურდა. Რაღაცამ განაპირობა მისი სულის დაბინძურება. Ისე რომ მან ძალიან ბევრი უნდა იმუშაოს თავის თავზე, რომ დააღწიოს თავი. Აი, შეიძლება ითქვას დემონი. დემონით არის შეპყრობილი ეს პიროვნება, რაღაც უარყოფით ძალების მიერ. მეექვსე, მისი ფიქრები ეხლა თქვენს მიმართ. აბა ნახოთ, მისი ფიქრები ეხლა თქვენს მიმართ. ეს ადამიანი გვიმყოფება წარსულში. Და იცით რა არის, თქვენ ახსენდებით ძალიან კარგად. Კარგად ახსენდებით და გულისწყვეტით. გულდაწყვეტილია ამ ურთიერთობაზე, მაგრამ მან თითქოს იცით ჩაჭრა ყველანაირი ძაფი, ყველანაირი გზა, რომ უკან დაგიბრუნდეთ. თვითონ თავისი საქციელით. ის არის გულდაწყვეტილი, იყურება თქვენკენ. მეშვიდე, მისი უკან დაბრუნების ნაბიჯები, როგორ ხედავს ამას ტარო? როგორ ხედავს ტარო? მისი უკან დაბრუნების ნაბიჯები. Თითქოს გონს მოდის, იცით? გონს მოდის ეს პიროვნება. Მისი უკან დაბრუნების ნაბიჯები.
Vizi ucan da brune bis nabice birogore, rar, zici, ragața interesi chans am birovne bis, tkvens mimart. Es grznobebi araris, es aris ragața interesi materialuri. Materialul, finanțuri interesi chans, rom mas unda da bruneba. Tviton araris, zici, tip irovneba rom, ragața izeti, iskondes rakvia, samsahuri, samusaorom. Kmaqopili iqos amiti, gesmit, ragaze tvali ujiravs tkvenken, ai am mimartulebit, ai am sakhit, am interesit, am dainteresebit. Misi nabijebi, aba vnakhot gadmodgans nabijebs tkvenken. Ibrzvis ragaze sakutar tavsats ebrzvis sheliba tkvens gebrzvit. Თქვენს გებძვით ზოგჯერ აგრესიულად, ზოგჯერ ტკბილად, ეს შეიძლება იყოს მესიჯების სახით, ეს შეიძლება იყოს ზარების სახით, გესმით? ხაზე ვერისვენებს, თქვენს გარეშე ვერისვენებს. აი თქვენგან გასვლა ეს ადამიანი ლამის დასცა. დასცა ლამის ნოლზია. გესმით? აი უკვე გადარჩენაზე ფიქრობს უკვე, გესმით? გადარჩენაზე. Da, bolos, ეს არის მეცხრე. მეცხრე შეკითხვა, არა, მეცხრე არა, მერვეა მანამდე. მერვე შეკითხვა, გასვლა თუ დარჩენა ამ ურთიერთობაში. Გაუშვათ თუ იბრძოლოთ მისი დაბრუნებისთვის. Აბა, ვნახოთ, გაუშვათ თუ იბრძოლოთ მისი დაბრუნებისთვის. Ჩემო კარგო, უნდა გაუშვათ. Გაშვება ჩანს აქ. Gașueba chance, imitom rom amas mkholot problemebis motana sheuzlia tkventvis. Tkven unda daizqot akhali tskhovreba da sheeguet amazrs. Amazrs unda sheeguot. Mechre. Taros rcheva tkventvis. Vnakhot aba taros rcheva tkventvis, rogoria. Dagavdit tkveni sakmit. Tkven gavt tkveni sakme. Tkven khart ნიჭიერი ადამიანი, თქვენ ხართ შემოქმედი ადამიანი, გაქვთ თქვენი საქმე და ამ საქმეში თქვენ ბედნიერად გრძნობთ თავს, ამიტომ თქვენთვის ისეთ მეტია აი ეს პიროვნება, რომელიც შეიძლება ზედმეტ ტვირთად დაგაწვეთ, გესმით? Და ეს მხოლოდ შეგიშლით თქვენ ხელს, მხოლოდ შეგიშლით. Ამიტომ თქვენ გაქვთ თქვენი გზა, ძალიან ლამაზი გზა, რომელიც უკვე თქვენია და ძალიან სწორად დადიხართ, მინდა გითხრათ, ეს არის თქვენი არჩეული გზა. Და ძალიან სწორად მიუყვებით ამ გზას. Ასე რომ, ასე გააგრძელეთ ამ თქვენი გზით სიარული, არ გინდა ზედმეტი გართულებები. აი ესეთი იყო დღევანდელი ჩვენი გაშლა, გავშალეთ ოშო ძენ ტარო ასეთ საკითხზე, ასეთ თემაზე. Დაბრუნდება თქვენი პარტნიორი, მისი ნაბიჯები, მისი ფიქრები, რას ფიქრობს ეხლა, რამდენად უნდა მას დაბრუნება და ასე შემდეგ. აი ამ ყველაფერზე პასუხი გაეცა დღეს და გავშალეთ ოშო ძენ ტარო. ეს არის ჩათვალეთ ეს ერთგვარი, რომ ვთქვა, შეიძლება პროგნოზით, ინფორმაციაც, რომ შეიძლება ასე მოხდეს ამ ადამიანის ნაბიჯები ჩანს თქვენკენ. Da, შეიძლება ითქვას უკვე ძალისმიერ მეთოდებზე და შეიძლება გადადიოდეს, გადავიდეს აი რაღაცა ფსიქოლოგიური შანტაჟი მოგიწყოთ, მაგრამ თქვენ არ გატყდეთ, არ დაგავიწყდეთ, რომ ტარო გირჩევთ, თქვენ ახალი ცხოვრებისკენ მოგიწოდებთ, რომ გაუშვათ ეს ძალიან ხისტად მოიქცეთ ამ პიროვნების მიმართ, რამდენადაც ეს მხოლოდ თქვენი ცხოვრების ამრევია, მხოლოდ მხოლოდ და მხოლოდ თქვენს ცხოვრებას აურევს. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა. ჩემო კარგო, მიიღეთ ეს ინფორმაციას თქვენს საკეთილ დღეოთ. არ დაუბრუნდეთ ძველ პრობლემებს, რამაც გული გატკინათ, რამაც როიტყვიან აგირდაგირიათ ცხოვრება და გაითვალისწინეთ ეს ინფორმაცია. Ჩემო კარგებო, გაითვალისწინეთ ეს ინფორმაცია იმისათვის, რომ უფრო კარგი და ლამაზი ცხოვრება მოიწყოთ რაღაცა პრობლემების გარეშე. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაწკაპებით ეს ინფორმაცია მიიღეთ სათქვენოდ. ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ თქვენი მადლიერება აუცილებელი, როგორც ტაროსთვის,
ჩემთვის, თქვენთვის და ზოგადად ტაროს არხის წარმატებისთვის. Personalurat taros cartis gamshlilta, personalurat taros cartis gashlis msurvelta tvis. Și gaxenet chems telefonis numers 599 577 383 599 577 383. Dareket da mimesijet WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, sadats gnebavt, romelits mogekherkhebat. Da mireket davtkvat dro saati da tkventvis gaishleba taro, თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ ტაროდან ინფორმაციას იმ კონკრეტულ შეკითხვებზე. Აი ასეთნაირად შემოკარგებო დაგემშვიდობებით. Კიდევ ერთხელ გილოცავთ მარიამობას, წმინდა მარიამის მადლი შეგეციოთ ყველას. Გისურვებთ წარმატებას, ჯანმრთელობას და ღვთის მფარველობას. Მომავალ შეხვედრაზე.